მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. Ასე თემაზე. Თქვენი მომავალი, მხოლოდ აუცილებელი და მთავარი, რაც უნდა იცოდეთ. Თქვენი მომავალი, რაც უნდა იცოდეთ, მხოლოდ აუცილებელი და მთავარი. თქვენთვის გაიშლება ტარო წითელი და შავი ბრილიანტები, აგრეთვე კლასიკური კარტი. ვვნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი შეგახსენებთ, რაზედაც ვსაუბრობთ. ვკითხულობთ ტაროზე თქვენს მომავალს, უბრალოდ წავიკითხავთ თქვენს მომავალს, მხოლოდ აუცილებელს და მთავარს. თქვენი მომავალი. რომელი კარტით დავიწყოთ? ამითი თუ ამითი? აი, ამითი დავიწყოთ. Აბა ვნახოთ. ვნახოთ ეხლა როგორ გხედავთ ტარო. იმიტომ რომ თქვენ თვითონ მიხვდეთ, ვიზედაც ვსაუბრობ. გესმით? ვიზედაც რეზონირდება აი ეს ეხლანდელი აწმყო, ანუ ხო, მისი იქნება აი შემდეგ ის მომავალიც, რაც გამოჩნდება. აბა მომისმინეთ შემოკარგებო. როგორ გრძნობთ თავს ეხლა თქვენ? შვიდიანის მონეტები, რაღაც გულისწყეთა გაქვთ რაღაც საკითხზე, რაღაციდან, შეიძლება ეს ურთიერთობა იყოს, შეიძლება ეს რაღაცა საქმე იყოს, უფრო მეტი უნდა მიგეღოთ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ უფრო მეტი გაქვთ ჩადებული, გესმით და არ მიგიღიათ იმდენი, რასაც თქვენ იმსახურებთ, აი ამ საქმიდან, ამ თქვენი აი რაღაცა სივრცეში, რაშიც ჩადეთ აი ეს თქვენი ენერგია. შეიძლება იყოს სიყვარული, შეიძლება იყოს ამაგი, შეიძლება იყოს რაღაცა ნამუშევარი და აი აქედან ვერ რაღაცა გზელვადიანია, რაღაცა გზელვადიანი, გესმით და ელოდებით და არა და არ ჩანს სამაგიეროდ, აი რაღაცა წამახალისებელი მოტივაციაც არ არის, არაფერი არ არის. აბა ვნახოთ. ეს ტაროში როგორც ორგულობა ისია. შემთხვევით ხომ არ გიღალატეს. ღალატი ჩანს შემოკარგო. აბა ვნახოთ შემდეგ. ღალატი ჩანს შავგრემანი მამაკაცისგან. უკვე მივხვდი, რაზედაც არის საუბარი, ანუ ეს ეხება პირად ურთიერთობას. თქვენ ამ ურთიერთობაზე ხართ გულდაწყვეტილი, გულნატკენი. ამ ურთიერთობიდან თქვენ უნდა მიგეღოთ უფრო მეტი სიყვარული, ამას იმსახურებთ თქვენ ამ პიროვნებისგან, მაგრამ გულისწყეთა გაქვთ, იმიტომ რომ მან ეს ვერ დაინახეთ, თქვენ ვერ დაანახეთ მას ის სიყვარული, ის ამაგი და ის ყველაფერი. ნახოთ აბა ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, ერთად ყოფნის პერსპექტივაზე ვამბობ, ვსაუბრობ. ეს პიროვნება მოიაზრება, ან შეიძლება მეორეც იყოს, ან შეიძლება მეორე მამაკაცი იყოს სხვა. მე მგონი სხვა არის ეს. ეს ამაზე უფრო ასაკშია. ეს უფრო პატარა არის ასაკით და აი ეს უფრო შემდგარი პიროვნება. ვნახოთ აბა ამას რა ურთიერთობა აქვს თქვენთან. ისიც მინდა გითხრათ, რომ ამ მეორე პიროვნებას მოსწონს ეს თქვენთან ურთიერთობა, კი, როგორ არა, და უნდა რომ დიდხანს იყოს თქვენთან. მაგრამ თქვენ, იცით რა, აბა ვნახოთ თქვენ რას ფიქრობთ ახლა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ექვსიანის მონეტები. თქვენც კარგად გრძნობთ თავს და იცით რა არის, აი ამ პიროვნებასთან, ხო? აი ამ უფროს მამაკაცთან. თქვენ უფრო მეტი პატივისცემა გაქვთ, ფინანსური ხარდაჭერა გაქვთ, ვიდრე აი ამ პატარასგან, აი ამ უფრო ნაკლები ასაკიანის ბიჭისგან. და შეიძლება ითქვას, რომ აი ну ამ ხრივ ამასთან უფრო გირჩევნიათ ყოფნა. ჯერ ერთი, იმიტომ რომ ამისგან უფრო გულნატკენი ხართ, აი ამ პატარა ასაკიანისგან, უფრო გულნატკენი, იმიტომ რომ მისგან მხოლოდ ორგულობა და სიცრუე წამოვიდა. Და თანაც უმადურობა. და ამასთან კი რაღაც თითქოს ახალი დაწყებულია ურთიერთობა და რაღაცნაირად უფრო კმაყოფილია. კმაყოფილი ხართ, უფრო სანდოდ გრძნობთ თავს. აი, უფრო სანდოდ გრძნობთ თავს. თითქოს აი უფრო სანდოდ დასაყრდენია თქვენთვის გესმით. აბა ვნახოთ თქვენი აი ამ მამაკაცთან, აი ამ უფროსი ასაკის მამაკაცთან თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენ ამოხვედით ერთად ნახეთ. აი, ერთად ამოხვედით თქვენ. ბუნებრივად შავით მაგა აქვთ, ბუნებრივად. ხო რაღაც აი თქვენ ამოხვედით. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აი ამ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, იცით რა არის, ამ მამაკაც აქვს კი როგორ არა გრძნობები თქვენთან, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. არ ვიცი ეს ჯანმრთელობის პრობლემა თუ რა არის, მოკლედ რაღაცა არის შემაფერხებელი, რაღაცა არის დამაბრკოლებელი. ამასთან დაკავშირებით არის საუბარიც და ფიქრის და ცოტა ცრემლიც. შემდეგ ვნახოთ აბა პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, აი ამ მამაკაცზე ვსაუბრობ, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის დაოჯახების პერსპექტივა, ნახეთ. 10-იანი გულები ამოვიდა ამ მამაკაცთან დაკავშირებით, აი თქვენ ამოხვედით ერთად, ცოტა რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, მაგრამ სერიოზული არაფერი და ერთად ჩამყართ. მე ვსაუბრობ, ესე იგი, მომავლის ასპექტებზე, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. ეს აუცილებელი და მთავარი, ხო? მომავლის. ამოვიდა ვიღაცის პირადი, აი საკითხები, პირადი სფერო, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ ფინანსურად როგორ გიმართლებთ, აბა. ფინანსურად ნახეთ, ძალიან კარგად. შეიძლება ეს ახალი დაწყებული საქმე იყოს, ან ახალი სამსახური. და კმაყოფილი იქნებით, იმიტომ რომ აქ არის 3-იანი მონეტები, რომელიც აი 3-იანი, 3 ციფრი, რომელიც ناقობს გამოიღებს გესმით, უფრო და უფრო კმაყოფილი იქნებით. განვითარებადი, ასე ვთქვათ. 8-იანის კვერთხები. აი აქ ჩანს ერთი წამით ნახოთ აბა, საუბარია ფინანსებზე. 8-იანის კვერთხებს მოყვება 10-იანის კვერთხებიც. აი ნახეთ, ესე იგი თქვენი ენერგია, რაღაცა უცბად მოდის, რაღაცა წარმატება. ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაცა ენერგია, აი, ფინანსები ხო თვითონ ენერგია, ფული არის ენერგია, ხო? ჩვენ გამოვიმუშავებთ თანხა, გარკვეულ თანხას ჩვენი ენერგიით. ენერგიას ვდებთ მასში და აი ეს ფული არის იგივე ჩვენი ენერგია. და ამ საუბარია ამ ენერგიებზე. აი ნახეთ, 8-იანი კვერთხები, 10-იანი კვერთხები, თქვენი ძალის ხმევა, რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, თქვენი საქმიანობა, სამომავლოდ რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, შეიძლება ბინის ყიდვა, ან შეიძლება რაღაცა ბიზნესის განვითარება, ან რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული. აბა ვნახოთ, როგორ განავითარებთ ამ საქმეს. 5-იანის მონეტები, 5-ის მადლი. 5-იანის არა, ერთი წამით შემეშალა. 5-იანის მონეტები არის ცოტა რაღაცა სიძნელეები იქნება, უკაცრავად შემეშალა უცბად, 7-იანის მონეტებში შემეშალა, უბრალოდ 6-იანის მონეტებში. აბა ვნახოთ 4-იანის მონეტები. აი ნახეთ, ცოტა რაღაც, იცით, ფინანსური თვალსაზრისით ამოდის ცოტა ისეთი არახელსაყრელი პერიოდი, ну ზოგადად საერთოდ ალბათ როგორც ხდება ეხლა, ხო ხედავთ როგორი დაძაბული სიტუაცია, ხალხი იმარაგებს პროდუქტებს, რა იქნება, როგორ იქნება, არ ვიცით, ხო წინასწარ. ალბათ თქვენზედაც იმოქმედებს ეს ზოგადად ეს გლობალური ეკონომიური მდგომარეობა, ფინანსური მდგომარეობა და ჩანს, რა იცით, რომ აი თქვენს თანხებს უფრთხილდებით. ადრე თუ მაგალითად თამამად ყიდულობდით რაღაცას, ხო, ეხლა უფრო ხელმომჭირნედ ხართ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ხომ გაძვირდა ცხოვრება, მეორეც კიდევ ისეთი შემოსავალი არ გექნებათ. არის შემოსავალი, კიდევ გეუბნებით, არის მაყოფილი ხართ თქვენი შემოსავლით, მაგრამ რაღაც არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, გირჩევნიათ რომ რაღაც ხელმომჭირნედ იყოთ. Შემდეგ აი ნახეთ რა ხდება ეხლა აქ. Სასურველიარო თქვენს ჯანმრთელობას მიაქციოთ ყურადღება დესტრუქციული კარდი ამოვიდა დესტრუქცია ნიშნავს ეს ენერგიების რღვევა რაღაცა შეიძლება მაგიური ზეგავლენა იყოს შეიძლება შურიანი ადამიანებისგან რაღაც ენერგეტიკული რაღაცა ტალღა შემოვიდეს თქვენს ენერგოინფორმაციულ ველში ასე ვთქვათ მოდით და ექვსიანის ხმლები ეს არის გოგითხრათ ეს არის ენერგიების მიტაცება მოდით იცით რა ჯანმრთელობას მიაქციეთ მოდით ყურადღება ხო ჯანმრთელობა შეინარჩუნეთ სიმშვიდე მიხედეთ თქვენს ჯანმრთელობას და ყველაფერი კარგად იქნება თქვენ გაფრთხილებთ ტარო რომ აი ამ მიმართულებით იყოთ ფრთხილად Შემდეგ ვნახოთ ახლა, მხოლოდ აუცილებელი და მთავარი, რაც უნდა იცოდეთ, სამომავლოდ. Ისევ ჯანმრთელობის თემას აგრძელებს, მოდით ვნახოთ ახლა. მოგლეთ ჯანმრთელობას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რაღაცა პრობლემა არის. სერიოზული არაფერი, მაგრამ მაინც არის. სერიოზულში რომ არ გადაიზარდოს, დროულად რასაც მიაქცევთ ყურადღებას, ყველაფერს მოევლება. Აუცილებელი და მთავარი, რაც უნდა იცოდეთ თქვენ, ვისთვისაც საუბრობ ეხლა, ვისაც გენიშნათ, რაც თქვი ეხლანდელ მდგომარეობაზე. აბა ვნახოთ, რაც უნდა იცოდეთ აუცილებლად, ექვსიანის მონეტები, ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე. დახმარება. ვიღაცა გეხმარებათ. სამყარო გეხმარებათ და იცით რა არის ვიღაცა რო გეხმარებათ ის იგივე სამყაროს დახმარებაა ხო იგივე სამყარო თქვენ რო საქმე კარგად მიგდით ეს იგივე სამყაროდან წამოსული მადლია ხალხო ერთი ლარიანიც რომ იპოვოთ ქუჩაში დაგდებულიყო ესეც ამაზედაც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს რატომ იცით იმიტომ რომ აი ამ მადლიერებას სამყარო 10 მაგად დაგიფასებთ შემდეგ ვნახოთ ორიანის მონეტები. Აი რაღაცა სტაბილური შემოსავალი ჩანს, სტაბილური, მაგრამ მაინც მომჭირნეთ ამჯობინებთ ყოფნას. Აი ისევ ამოდის 4-იანის მონეტები. მომჭირნე ვახსენე და ამოვიდა კიდევაც 4-იანის მონეტები. მომჭირნეობა. იყავით მომჭირნე, რატომაც არა, აბა ხომ არ გაანიავებთ. თუ არ გჭირდებათ ძალიან, ისეთი მდგომარეობაა, რომ ცოტა უნდა შეინახოთ თანხა რა იცით როგორ დაგჭირდებათ აქ ჩანს სამყაროს თანადგომა ან შეიძლება ვიღაც მამაკაცის სახით თუმცა ეს პირად ურთიერთობაში ამოვიდა ეს მამაკაცი ეს მამაკაცი გიდგათ თქვენ გვერდში ეს არ უნდა იყოს მე მგონი ერთი სამსახური უბრალოდ ფინანსურად გიდგათ ეს ადამიანი გვერდით იცით ფინანსურად აბა ამ ადამიანის განწყობა თქვენს მიმართ. Ამ ადამიანს რაც უშლის ნერვებს ეს არის იმ ვაჟის არსებობა თქვენ ცხოვრებაში რომელიც ადრე იყო. Რაღაცა თითქოს ეს ადამიანი ისევ გაწუხებთ თქვენ აი ეს ახალგაზრდა. და ამოდის ტუზი. Ტუზი ამოდის, აბა რასთან დაკავშირებით ამოდის, რაც უნდა იცოდეთ სამომავლოდ, აბა რასთან დაკავშირებით ამოდის. Რაღაც სასიყვარულო, იცით? სიცრუეში ამოვიდა ძალიან კარგი. ესე იგი განეიტრალდა ეს ამოვიდა კონფლიქტური სიტუაცია, მაგრამ შემდეგ ამოვიდა ვალეტის ღვავი და ეს ანეიტრალებს ამას. Ამიტომ სიცრუეში ამოვიდა ეს თქვენი კონფლიქტი. აბა ვაგრძელებ შემდეგ. რა ღირსშესანიშნავი მომენტი გელოდებათ თქვენ მომავალში, რა მოიჩქარის თქვენკენ. ორიანის კვერთხები. Რაღაც მოლოდინში ხართ თითქოს, გზისკენ იყურებით, რაღაც წასვლა გინდათ ემიგრაციაში, რაღაცა გზისკენ იყურებით, გეგმები გაქვთ, მიზნები გაქვთ, ამ გზასთან დაკავშირებით, იმედი გაქვთ. მოხდა გამართლება ჩემო კარგო. Ai ძალიან კარგი კარტი ამოგივიდათ. Გამართლება, ai am გზასთან დაკავშირებით, რაღაცა გზასთან დაკავშირებით. Ai მინდა გაჩვენოთ ეს. Ai შეგიძლია დაასკრინოთ, შეინახოთ. Შეინახოთ გზასთან დაკავშირებით, არ ვიცი რა გზა არის, რაღაცა საქმიანი გზა ჩანს. ეს არის ერთგვარი პროგრამა შედგა თქვენთვის. წარმატებული ვიყავით, აი კარგი, კარგი ინფორმაცია შედგა თქვენთვის სამომავლოდ. ესე იგი ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Წავიკითხეთ თქვენი მომავალი, მხოლოდ აუცილებელი და მთავარი. მოკლედ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა და აი ესეთი ეს ფორმატი სხვა საშუალებას არ მაძლევს, ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, გამოხატეთ მადლიერება ამ მიღებულ ინფორმაციაში. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Personalura Taros kartis gashlis psurotadvis shegahsenebdit chems telefonis nomers 599 577 343. Vimeuvreb 599 577 343. Damirigit damimesijed. Es informatsia tseria qoveli videos qvemot, ik ari mititebuli aplikatsiobi, saidanats gnebat ikidan damimesijed damireget. Imave aplikatsiashi moxteba videozarit gasaubreba tventan. Tvensaves shegitqvebse მიიღებთ ამ ინფორმაციას. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.